დღეს, როდესაც გამოდიან ეს ახალგაზრდები და ამბობენ, რომ უფლებები აქვთ შეზღუდული, ვერ ამბობენ იმას, რაც უნდა თქვან და ის რატო დაისაჯა, ეს რატო დაისაჯა, რა თქმა უნდა, ვეწინააღმდეგები დასჯას, როდესაც არ იმსახურებს ადამიანი, მაგრამ იცით რა, მე მომივიდა ესეთი საუბარი, გაიხსენონ რა იყო. გასაგებია რა იყო, ის არ უნდა იყოს ეხლა და ჯვარი გვეწეროს და ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ არც იციან რა იყო, ვერ წარმოუდგენიათ. როცა იჭერენ დღეს ადამიანს სამჯერადი კვება აქვთ და ხორცის რაციონით შედის. ყველა ადამიანი მეცოდება, რა თქმა უნდა, ციხისთვის. როცა ჩემ მეუღლე დაიჭირეს და დათო გოგოშვილი დაიჭირეს, იცით რა იყო ჩვენი საზრუნავი? ყველა მიცის, რომ მაშინ ის პატიმრები გადიოდნენ იმ საშინელ კალიდორს, სადაც იდგნენ სპეცრაზმის თანამშრომლები და წირავდნენ ან ადამიანებს და ის იყო ჩვენი საზრუნავი, რომ ვიღაცა ჩაგვერია, რაღაცა გვექნა, აი ესე უსუსურობივით დავწრწოდით, რომ აი ამ კალიდორში ცოცხალს გაეღწია ამ ადამიანს. დღეს გამოდიან ციხიდან, ღმერთმა ყველას დაიფაროს საციხოდ, ნამდვილად არავინ არ მემეტება, მაგრამ ბრუნდებიან თავიანთ ოჯახებში, შვილებთან, თავიანთ სახლში. ეს რატო არ მოხდა ჩემ შემთხვევაში, რატო არ შეიძლებოდა, რომ ჩემი შვილებიც გაზრდილიყვნენ სრულფასოვანი ადამიანები, დღეს ქონოდათ სამსახური,.